რომ წავალ ალბათ იტყვის დედა ეს რა კარგი გამიზრდია შვილი და ინატრებს ის დღემისა ნეტავ პირველად რომ დამიკერა ღილი როცა წავალ გაიხსენებს მამა პირველად რომ მნახა უკვე დიდი კარგია რომ არ გამათამამა კარგია რომ ასე კარგად მსჯიდი წავალ მჯერა მერე იტყვის ქალი შესაძლოა დაიღვაროს ცრემლად ეცოცხლაო ყოფილიყო მთვრალი მთავარია ვიქნებოდით ერთად მე არ ვიცი რას იფიქრებს შვილი ალბათ ცუდს და ალბათ ცოტა კარგსაც თვითონ ვიცი მოვაკელი ხილი და ვაკლებდი ნაყინსაც და მარწვსაც რას იტყვიან ძმები წავალ როცა ალბათ იქაც შემფიცებენ ძმობას ჩემს გარეშე დაიცლება ბოცა ჩემს გარეშე აყვებიან გრძნობას იქ კი ვიცი ვინც დამხვდება იტყვის მუდამ სწდიდა თავის ბეთს და წერას კარგი არ უკეთებია თითქმის თუ არ ჩავთვლით რაღაც ლექსის წერას მე მინდა რომ უპასუხო ყველას ქალებს შვილებს ჩემიანებს მასას მოერიდო საფუძვლო ხელვას არ ვაპირებ მეჯერ არსად წასვლას ვეღარ აღვიქვამ მე იმ სიხარულს როდესაც ყალბი შეწყდება გლოვა თან წაუტირებს თან გაიღიმებს შვილი რომელიც საფლავზე მოვა მოვა დაჭდება მოწევს და წავა იქ კი იგივე დარჩება ჰავა